Didi Dartuli Gzis Shemdeg Mega Show Didi Scenis Finalis Dghemats Chaiara. Proekchi darchenilma sama finalistma genialuri Gia Qanchelis kompozitsiebi da Msoplio musiki shedevrebi. Evgeni Mikheladzis sakhelobis Erovnul Simfoniur Orkestrtan da Maestro Nikoloz Rajoltan ertad chiasrules. Finaluri show ki qvelaze tsarmatebuli Irakli Kapanadzistvis aghmochta romats jiurisa da maqureblis guli namdulad moiko. Shesabamisad Didi Scenis pirveli gamarjobuli ის გახდა. ძალიან ამაყივარ ჩემი გულ შემატკივრით, რომ ესე დამიდგა გვერდში და ეს ტიტული, რომელსაც ჰქვია დიდი სცენის პირველი გამარჯვებული, მე მარგუნა. უზომოდ ბედნიერი ვარ, სიტყვებით მართლა ვერ გადმოცემ, იმდენად ბედნიერი ვარ, სიტყვებშიც კი ვიჭედები მართლა. ძალიან დიდი ემოცია არის ეს ჩემთვის. ფინალური შოუ სულაც არ გავდა საკონკურსო დღეს. საღამომ ბევრ სიურპრიზთან ერთად ჩაიარა. კონცერტი ნატო მეტონიძემ, ომა ფავორმა და ერეკლე დეისაძემ უკვდავი სიმღერით. საით მიდიხარ გახსნეს. მაყურებლის წინაშე კიდევ ერთი ჟიურის წევრი გიორგი ცაგარელი წარდგა, რომლის შესრულება მაესტრო ნიკოლოზ რაჭოლთან ერთად იმდენად ემოციური და ენერგიული იყო, რომ კომპოზიციის ბოლოს ხემის სიმებიც კი გაწყდა. ღირსეული გამარჯვებულია, უდაოს. რაღაცნაირად ინტუიციურადაც გრძნობდი ამას, იმიტომ რომ ნუ სამართლიანი ასე იქნებოდა, როგორც დღეს დამთავრდა და რა თქმა უნდა ეს კიდე გვაბედნიერებს ყველას, იმიტომ რომ ირაკლი ნამდვილად იმსახურებდა ამაზე, ყველას ჰქონდა ეს განსაკუთრებული სიმპათიები მის მიმართ, როგორც მუსიკოსის და არანაკლებად მნიშვნელოვანი როგორც პიროვნების. ძალიან საინტერესო პროცესი იყო, იმხრივ ეს პროცესი იყო მრავალფეროვანი, განსხვავებული მონაწილეები და თვითონ მონაწილეს თავისი ინდივიდუალური ხასიათი ჰქონდა. ეს პროექტის ბოლოში უფრო გამოიკვეთა, თავიდან რაღაც პრეტენზიული ვიყავი უფრო, მაგრამ ჩემს თვალწინ ეს კონკურსანტები თვალსა და ხელშუა იზრდებოდნენ არაჩვეულებრივი პედაგოგების, ბენდის, ორკესტრის და იმ უამრავი ადამიანის მეშვეობით, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პროექტში. ფიქრობ, რომ ღირსეულმა კონკურსანტმა გაიმარჯვა, იმიტომ რომ ყველა ტურში ძალიან სტაბილური იყო და ყოველთვის ფავორიტებში ხდებოდა და კონკურს ძალიან კონკურსანტი აღმოჩნდა და ძალიან ესეთი ხასიათი აღმოაჩნდა, რაც საჭირო იყო კონკურსისთვის და ფიქრობ, რომ ძალიან დიდი წარმატებები ექნება, თუ საავტორო მუსიკას ზე იფიქრებს. ყოველ კვირა დღეს რუსთავი ორის ეთერიდან ნაჩიკო სოლოღაშვილი და თიკა ფაცაცია მაყურებელს ესალმებოდნენ და დიდი სცენის მეგა შოუს განსაკუთრებულს ხდიდნენ. ბუნებრივია, მათთვისაც ემოციური აღმოჩნდა ფინალური კონკურსის დღე. აი რაღაცნაირად არ მეყვა, კიდე მინდა, კიდე, იმიტომ რომ კარგი იყო. ხო, კასტინგები იწყება, ხო იცი? ხო, უნდა დაიწყოს, ხო გზა არ არის. კი, ნამდვილად ასე. რა თქმა უნდა, ესეთი ძალიან საინტერესო გზა გავიარეთ ყველამ ერთად, იყო დიდი გულშემატკივრობა, იყო დიდი ემოციები, ზოგჯერ ფრემლიც იყო. კი, არც ნაგისობა იყო. სიხარული ძალიან დიდი, როგორ ვთქვა, უკუ პასუხი მაყურებლისგანაც და დარბაზისგანაც არის ყველაზე დიდი განცდა ალბათ. დიდი ბედნიერება ასე დროს, აი ესეთი კონცერტების დროს, როდესაც რაღაცა წვრილი შეგვაქვს ჩვენ. მიუმეტეს ეს ახალი როცა იბადება და ეს ხო ისტორიას რჩება და მიხარია, რომ აი ამ ისტორიის წევრი ვართ ჩვენ. მუსიკალური პროექტ დიდი სცენის რადიო პარტნიორი რადიო არ დაიდარდო გახლდათ. ჰოლდინგ ფორტუნას რჩეული კი ცოტნე გელოვანი გახდა, რომელსაც ყველა მომღერლისთვის საოცნებო პრიზები გადაეცა. რადიო არ დაიდარდა რჩეული კი გახდა. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი გამორჩეული კონკურსანტი, ადამიანი, რომელიც ჩაწერს სიმღერას, ანუ რადიო ჰოლდინგი ფორტუნა ჩაუწერს მას სიმღერას, ასევე გადაუღებს კლიპს. ოთხივე რადიო სადგურში, ფორტუნაში, ფორტუნა პლუსი, ავტორადიო არ დაიდარდოში ჩვენ დავატრიალებთ უახლეს ნამუშევარს, ასევე ტელეკომპანია Music Box-ის ეთერში ვიხილავთ კლიპს, რომელსაც ჩვენ გადავიღებთ და რაც მთავარია, რადიო ჰოლდინგ ფორტუნა საიმიჯო პროექტი ოქროს ტალღა, რომელიც ყოველწლიურად იმართება, ჩვენს დაჯილდოვებაში აუცილებლად კონკურსანტ სიმღერად წარვადგენთ ცოტნე გელოვანის უახლეს ნამუშევარს. ძალიან ძალიან ბედნიერი ვარ, განსაკუთრებით ბედნიერი ვარ სწორედ ამ პრიზისთვის, იმიტომ რომ დღევანდელ რეალობაში ზართული არის სიმღერის კლიპის ყველაფრის გაკეთება და ძალიან დიდი მადლობა ფორტუნას პირველ რიგში ამ ყველაფრისთვის და პირველში დიდ სცენას, რომ მომცა ამის საშუალება. რუსთავი ორის მუსიკალური მეგა შოუ დიდი სცენის პირველი სეზონით დასრულდა. პროექტი ისევ და ისევ დაუბრუნდება ეთერს, ოღონდ ახლა უკვე ახალი კონკურსანტებით.